მოიაზრებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი ნინო ბურჯანაძეს ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მაღალ თანამდებობაზე-დღეს. ივანიშვილს ეს კითხვა კიდევ ერთხელ დაუსვეს. ქართული ოცნების ლიდერმა ხაზი გაუსვა, რომ ამ თემაზე მას ჯერ არ უფიქრია. პრეს-კონფერენციაზე მყოფი ზოგიერთი მედია-საშუალება ასევე დაინტერესდა. იცოდნენ თუ არა კოალიციის სხვა ლიდერებმა, რომ ბიძინა ივანიშვილი პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს ხვდებოდა. კოალიციისებრთან არ შემიტახვებია და ამის საჭიროება არ იყო და არ არსებობდა. მე ვერ ვხედავ რატო უნდა შემიტახვები და რატო ისმის ეს კითხვა, რატო ისმის ეს კითხვა. ჩვეულებრივი შეხვედრა იყო და ეს არ ითხოვ და არავითარ შეთანხმებებს. რაც შეეხება მომავალ თანამდებობებს, შეცავაზებ თუ არა ალბათო ნინოს, არც ამაზე არ ყოფილა საუბარი და ვერც მე ვერ გიპასუხებ დღეს, ამაზე არ მიფიქრია უბრალოდ. და დიდი ხნის განმავლობაში ჰქონდა ჩვენ ორი ორფრიდან მცდელობა რაღაც ურთიერთობები დაგვემყარებინა. ისი გადაწყვეტილება მე შევაფასე უშინდა, ესე შემილა გამინდორა, რომ სამაგალითო იყო ბევრი პოლიტიკოსისა და პოლიტიკური პარტიებისათვის ჩემი გამოსახედიდან.